მაყურებლები სარონული კინოცენტრის მიერ წარმოებულ ქართულ კინოჟურნალს ფილმ პრინც კიდევ ერთი ნომერი შეემატა. ახალგაზრდა რედაქტორებმა ყურადღება ამჯერად სოციალურ კინოსა და რეგიონულ კინოთეატრებზე გაამახვილეს და აქცენტები თანამედროვე კინოპროცესებზე გააკეთეს. ჟურნალი მრავალფეროვანი თემატიკით კითხვას არამარტო კინოს, არამედ თანამედროვე ტექნოლოგიების შესახებ საინტერესო წერილებსაც თავაზობს. ახალი ნომრის პრეზენტაცია 31 მარტს კულტურის სამინისტროში შედგა. ჩვენ ძალიან ვცდილობთ, რომ კინო კრიტიკოსთა და კინო ისტორიკოსთა აზროვნება ფეხდაფეხ მიყვებოდეს პროცესებს და საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანია კარგი კინოკრიტიკოსის და კინოკრიტიკის არსებობა ქვეყანაში, რომ კინო გამვითარდეს. კრიტიკული ნომერია საკმაოდ თვითონ კინემატოგრაფიული წრეების მიმართაც, იმიტომ რომ კინო თუ არ გახდა ხალხის სადმი, ესე გახსნილ და მაყურებელს თუ არ ქონდა ქართულ კინოს ნახვის საშუალება, მისი ანალიზის საშუალება და ამ ინსტიტუციურ განვითარებაზე თუ არის უნდა სახელმწიფომ, თუ არ განავითარა რეგიონებში კინოთეატრები, მაშინ შეგვიძლია თქვა, რომ ქართული ფილმების გადაღება თავისთავად არსებობს და ქართველი მაყურებელი ცალკე.